მოგესალმებით. ვიწყებთ გადაცემა პროვოკატორში, გახსენებთ თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე, გიყურებთ პალიტრა TV-ზე და ინტერნეტით, მისამართზე პალიტრა TV.gr. ეს როგორც მოგახსენებთ გადაცემა პროვოკატორია, დღეს ჩემი სტუმარია, ჩემი კოლეგა, ჩვენი მედია სახლის პალიტრის ჟურნალისტი ნინო ბურჭულაძე. ნინო, მოგესალმებით. Როდესაც ნინო არის ხოლმე ჩვენთან, ეს ნიშნავს, რომ არც თუ ისე სასიამოვნო თემებზე გვაქვს ხოლმე საუბარი, რადგანაც როგორც იცის კითხველმა, ჩვენმა სმენელმა და მაყურებელმა ჩვენი გადაცემიდან ძირითადად, ხოლო პალიტრის გამოცემების მკითხველმა ჩვენი ჟურნალ გაზეთებიდან, ნინო მუშაობს ისეთ თემებზე, როგორც არის ტრაფიკინგი, ნარკოტრაფიკი, ნარკომანია და ასე შემდეგ. ერთი ძალიან საინტერესო თემა, რომელშიც შეიძლება ითქვას, რომ ნინო ბურჭულაძეს აქვს ექსკლუზივი ქართულ მედიაში, გამომდინარე მისი პირადი ურთიერთობებიდან, აქტიურობიდან, პროფესიონალიზმიდან და ასე შემდეგ. ეს არის პანკისის ხეობაში არსებული სიტუაციის ცოდნა, კონკრეტულად კი იმ კიდევ უფრო ასე ვთქვათ ლოკალური საკითხისა, რასაც შეიძლება ეწოდოს პანკისური, პანკისელი რეკრუტების, პანკისელი მოხალისეების აი გარკვეული რაოდენობის თავგადასავალი და მათი ეს ტიპიური გზა პანკისიდან სირიამდე და ერაყამდე, რომლებიც იბრძიან ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს შეიარაღებულ ძალებში, იბრძვიან როგორც რიგითებად, ასევე საკმაოდ მსხვილ და დიდ და ავტორიტეტულ საველე მეთაურებად, ხო? ასე შეიძლება ეწოდოთ. მოგდეთ აი ეს ამბები და ყველა მივიცით, რომ ძალიან დიდი აჟიოტაჟი და ინტერესი იწვევდა ხარხან ბათირაშვილი, როგორ ეთქვა, ომარ ალ-შიშანი. ალ-შიშანი, რომ არაბულად, რაც მე მგონი ჩეჩენ ომარს ნიშნავს. ხო, რატომ ჩეჩენი ვთქვა, როდესაც ეს კაცი ქართველია, ან რატომ ომარი და ამის შესახებ ყველაფერზე. ხო, და ეს ინტერესი გამწვავა და ორბაგა იმან, რომ გავრცელდა ცნობა მისი დაღუპვის შესახებ. ადრეც გავრცელდა ეს ცნობა, რომელიც თითქოს არ დადასტურდა. შემდეგ კიდე ძალიან თვითონ პანკის ხეობაშიც უარყოფდნენ ამას, მიხედავად იმისა, რომ რა ქვია, ჩეჩნეთის პრეზიდენტი რო ეხა კადიროვმაც გამოაქვეყნა მან თავისი შესაბამისი ტექსტით, რომ ასე მოვა ისლამის ყველა მტერს. Ну ესე ძალიან საინტერესო, თქო, ისინი ისლამის მტრებად თვლიან ხალხს, რომელიც პირიქითი ისლამის დამკვიდრებისკენ და ისლამური სახელმწიფოს და რელიგიური სახელმწიფოს შექმნისთვის იბრძვიან. მოკლედ ასე თუ იყო თუ ისე, ნინო როგორც ამბობს, ეს ყველაფერი არის დადასტურებული, ეს მან დაწერა კიდეც პალიტრაში და არგუმენტებიც არის მოყვანილი ამისა. ეხლა მე იმას არ დავიწყებ, ძალიან ბევრი მომისმენია ქართველებისგან და შენც ალბათ, რომ რაღაცნაირად ამაყობდნენ კიდეც, რომ აი რა მაგარი ტიპია ქართველია და ეგ წავიდა და ყველაზე მაგარი გახდა უცბად და ასე შემდეგ. ამისგან ცხადი ამ შემთხვევაში მე შორს ვარ, მაგრამ მეორე მხრივ ინტერეს თავის თავად იწვევს ეს პრობლემა, იმიტომ რომ დღეს 50 თუ 60 კაცია ხო შეიძლება მეტი იყოს, რა დამოკიდებულება აქვთ მათ საქართველოს მიმართ? ერთი მხრივ იმის თქმა, რომ თითქოს მამამის დაურეკა და მე ჩვენ რუსეთს დავარტყავთ და რაღაცა ეს რა რუსეთსო დაარტყავ რაღაცნაირად საქართველოს უნდა გამოიარონ. მეორე მხრივ დღეს მე წავიკითხე საკმაოდ საინტერესო მოსაზრება ქალბატონის სალომე ზურაბიშვილისა, არ ვიცი მოასწარი თუ არა, რომ გაცნობოდი, სადაც არა ამ კონტექსტში რუსეთზე ლაპარაკობს ქალბატონის სალომე რუსეთის პრობლემებზე და იქ ამბობს, რომ რუსეთს გონია, რომ რაღაცები მოხსნილი აქვს, მაგრამ მისი მთავარი პრობლემა შეიძლება ეს ისლამისტები გახდნენ, თუნდაც აფხაზეთიდან პლაცდარმის სახით და ასე შემდეგ. ანუ ისიც ლაპარაკობს, რომ თქვათ შეიძლება ისლამური ისლამისტების დარტყმის ობიექტი გახდეს რუსეთი და ხოლო ჩრდილოეთ კავკასია კი საერთოდ მათი ასე ვთქვათ სამფლობელო, აფხაზეთი ერთ-ერთი პლაცდარმი და ასე შემდეგ. მოკლედ უამრავი საკითხია და იქნება ნემდელა მოგვიყვე რა ხდება და ვარ თუ არა რაიმე საშროების წინ და მე თუ დრო იქნება და ალბათ იქნება ეს ადამიანები, რომლებიც აქ საქართველოში გაიზარდნენ, არა აქ მშრომა, ისინი ეთნიკურად სადაურები იყვნენ, ისინი საქართველოს მოქალაქეები იყვნენ, ქართულობდნენ, ქართულ სკოლებში სწავლობდნენ, ქართული გვარები ჰქონდათ და ვიცნობთ ჩვენ პანგისელებს, ჩვენი ძმები არიან და ჩვეულებრივ ქართულობათ ვლედით ჩვენ ყოველთვის. აი ეს ადამიანები იქ რო წავიდნენ, როგორი დამოკიდებულება აქვთ ეხლა საქართველოს მიმართ, რომელიც ძირითადად არის ქრისტიანული და მართლმადიდებლური ქვეყანა, ისინი კი იქ
ისე იზრდებიან ესეთ დოქტრინამდე, რომ ყველა ქრისტიანი მათი მტერია. იმიტომ რომ მე ალბათ ჩვენს მოვისმინეთ აჭარიდან წასული ჭაღალიძე იყო თუ არ ვთქვი გვარად. კონისის დაიღუპა სერიაში თუ არ ვწდები ესეთ ინფორმაციას. ხო, ეს ახალგაზრდა ბიჭი იყო, რომლის ვიდეოდან სრულიად აშკარა ჩანდა, რომ მას უბრალოდ ეზიზღებოდა საქართველო უკვე. ისმენ. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და მინდა ჯერ ქავატონის სალომესთან დაკავშირებით თქვა, რომ ქავატონის სალომეს რაღაც მართალია, იმიტომ რომ აფხაზეთში დღესდღეობით ეს ეგრეთ წოდებული ვაჰაბიზმის მასშტაბები საკმაოდ დიდია და მინდა გითხრათ, რომ უკვე შეშფოთებასაც იწვევს თვითონ ადგილობრივ, ანუ ადგილობრივ აფხაზებში, იმიტომ რომ აი როგორც ჩვენთან, ისევე ძალიან სწრაფად მოიკიდა ფეხი და აფხაზეთის მოსახლეობის დიდი ნაწილი ეხლა თითქმის აი ეს ვაჰაბისტურ იდეებს იზიარებს, გარდა ამისა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ნუ რაღაცა 2000 ადამიანი საბარავდოთ იბძვის კიდევაც, ვთქვათ, ისლამური სახელმწიფოს დროშის ქვეშ უკვე. აქედან გამომდინარე აფხაზეთი მართლა შეიძლება იყოს პლაცდარმი, იმიტომ რომ ჩვენც კი გვე, ანუ რაღაცა ზოგიერთი ექსპერტი ფიქრობს, რომ აი ჩვენც კი გვემუქრება, ვთქვათ, ვაჰაბიზმი აფხაზეთიდან, ნუ საქმეზე რომ მიდგეს ესე რომ ვთქვათ რა, თუ როგორც დრო და დრო იმუქრებიან ხომ ამ ჯიჰადში. სწორედ ეგ თქვა ქალბატონმა დღეს, დიახ. კი, ანუ დრო და დრო ხო იმუქრებია, რომ ჯიჰადს გამოაცხადებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არ არის გამორიცხული, რომ აფხაზეთიდან სერიოზული საფრთხე კონტესტი ისე. ეხა რა შეეხება თარხან ბათირაშვილის მკვლელობას, თუ ანუ თვალია თუ არა თარხან ბათირაშვილი. საერთოდ თარხან ბათირაშვილის მკვლელობაზე გავრცელდა სამჯერ ინფორმაცია. პირველი ეს 2013 წლის თებერვალში, მგონი, ქურთებმა გავრცელეს, ქურთმა მიამბოხეებმა, თუმცა მტკიცებულებად ვერაფერი დადეს გარდა რაღაცა სურათისა, რომელზეც არ გავდა საერთოდ ბათირაშვილის გარდაცვლილი. შემდგომ უკვე მაისში კვლავ გავრცელდა ინფორმაცია, ეს უკვე ვთქვათ არაბულმა მედია საშუალებებმა გავრცელეს, რომ ვთქვათ ის იყო მოკლული, თუმცა მაშინ მართლაც შეეწირა იმ ასეთი ის იყო ლოკალურ ბრძოლას, იგივე აბუბაქრ ალ-ბაღდადის, ანუ ეს ვინც არის უკვე ისლამური სახელმწიფოს მეთაური, მისი სიძე, ჩეჩენი სიძე და მისი მცველები მართლაც შეეწირნენ იმ ლოკალურს, თუმცა ბათირაშვილი მაშინ, როგორც თვითონ ბათირაშვილის გარემოცვა ამბობდა, სირიული და არა თქვათ პანკისური, ის იყო დაჭრილი. და საქმე იმაშია, როდესაც სექტემბერში მაგალითად მოსულში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ავიაერეშები მიიტანა მოსულზე, სადაც ეს ისლამური სახელმწიფოს ლიდერები იყვნენ, თქვა შეკრებილები, იქ მაშინ რამოდენიმე მათი ლიდერი დაიღუპა და ზუსტად მაშინ ამბობდნენ, რომ იქ სწორედ იქ გარდაიცვალა, ანუ იქ მოკლეს ომარ ალში შანიშ, თუმცა მაშინ ამბობდნენ, რომ იქ, ნუ ზოგი წყარო ამბობდა, რომ იქ იყო, ზოგი წყარო ამბობდა, რომ იქ არისო, ეს ეგრეთ წოდებული ჯიჰადისტური საიტები საერთოდ მას არიღებდნენ და მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ესეთი საიტები ხშირად არასაჯაროვებენ ხოლმე მათ გაცნობილს ცნობილი საველე მეთაურების კვლელობებს, ან ძალიან გვიან, აი მაგალითად შემიძლია მოვიყვანოთ დოკუმაროვი, კავკასიის ემირატის ლიდერი, რომელიც მკვლელობის სიკვდილიდან, ანუ სამაყოფებით გარდაიცვალა, 4-5 თვის მერე გასაჯაროვდა, დაადასტურეს ეგრეთ წოდებულმა ჯიჰადისტურმა საიტებმა, ანუ დაადასტურეს მისი გარდაცვალება. სწორედ აი მაშინ, როდესაც სექტემბერში, როდესაც იყო კიდე ესეთი საუბარი, რომ თარხან ბათირაშვილი ყოფილიყო უკვე მოკლული, მე მაშინ შევეცადე ჩემი კავშირებით, ანუ იცით რომ ეხლა ჩეჩნეთის თემაზე მუშაობ უკვე წლებია და რაღაც გარკვეული კავშირები უკვე მაქვს, გადამემოწმებინა ეს ინფორმაცია და რა თქმა უნდა საქართველოში ძალიან მწირი ინფორმაცია მოიპოვება თარხან ბათირაშვილზე, მერე რა რომ პანკისელია და მერე რა რომ იქ მეგობრები ყავს, ის საერთოდ არ გამოდის კავშირზე არავისთან, ანუ კონტაქტი არავის თან არ აქვს. ახლა ერთია რას ამბობენ, ხანდახან ხო იცით, ახლა გმირების მეგობრები როვართ და სულ გონია, რომ თქვათ, იყო შემთხვევები, როცა მეუბნეოდნენ, რომ ყოველდღე ურეკავდათ მათ, თარხანი კითხულობდა მათ მდგომარეობას და ასე შემდეგ, თუმცა ხო ეს ახლა რეალური არ არის. ხო, ანუ ეს რეალური არ არის, რა თქმა უნდა. და მაშინ ზუსტად ერთ-ერთმა ჩემმა წყარომ ავსტრიიდან, ანუ ევროპაში მცხოვრები ესეთი სანდო წყაროები უფრო მოლაპარაკები არიან, როგორც წესი და უფრო რეალური ინფორმაციას ფლობენ, მაშინ მითხრა, რომ ის მართლაც უკვე იყო მოკლული და თვითონ წყაროდ მოყავდა მისივე ცოლი, ანუ ეს მეორე ცოლი, რომელიცა ეს კადიროვის კაბინეტის ჩინოვნიკის გოგორო, კი, სედა, ხო? სედა, ხო.
ანუ იქაური მუსლიმ ანუ მეორე სახელი ეს აიშა სახელით ცნობენ უკვე სირიაში. მან დაურეკა მის ახლობლებს და უთხრა რომ აი ის მეორედ გახდა უკვე შაჰიდის ცოლი, რაც ფაქტობრივად იმას ნიშნავდა რომ ეს განაიცა. ომარ ალშიშანი უკვე დავაზუსტოთ აი გამბავი ხო მაშინ და მერე განვაგრძოთ ის. კარგით. მეორედ გახდა მა ანუ ესეთი პირველად ცოლობა გაყვა წარმოშობით ქის ჰამზად ბორჩაშვილის ცოლად. როდესაც ამის შესახებ კადიროვმა გაიგო, მან მოსთხოვა მამამის, მამამისი იყო ჩეჩნეთის საიმიგრაციო სამსახურის უფროსი და ვინაიდან კადიროვის პოლიტიკა რომ მიმართული არის თქვა ამ ვაჰაბიზმის წინააღმდეგ და ის ესე რომ იტყვე ნადირობს ვაჰაბიტებზე, მან მოსთხოვა თავის ანუ ჩინოვნიკს რომ დაებრუნებინა შვილი უკან ჩეჩნეთში. რა თქმა უნდა გოგო უკვე სირიაში იმყოფებოდა, რამეთვის ჰამზათი უკვე სირიაში იბრძოდა მაშინ. შემდეგ იყო ძალიან დიდი ზეწოლა ბიჭის ნათესავებზე, რომლებიც გროზნო ში ცხოვრობდნენ, იქ აიძულეს ბიჭის ბიძაშვილი ჩასულიყო სირიაში და ეს გოგო წამოიყვანა, თუმცა ეს გოგო არ წამოყვა. შემდეგ გაიგეს, რომ პანკისის ხეობაში ცხოვრობდა ჰამზათის დედა, მერე ჰამზათის დედაზე იყო დიდი ზეწოლა, ბოლოს ეს გამწარებული დედა ჩააკითხა, ეს ჩვენ დავწერეთ კიდევაც კვირის პალიტრაში, მას უკვე ორი შვილი ყავს დაღუპული სირიაში. ანუ ჩააკითხა სირიაში შვილს და რამდენიმე დღეს შეხვდა მას, ჯო აი თარხანს ხო ბათირაშვილს ის მას შეხვდა კიდევაც და თუმცა არც გოგომ და არც შვილმა დაბრუნებაზე უარი თქვეს, მიუხედავად იმისა რომ თქვა ეს დედამთილი რძალს ეუბნეოდა რომ პანკიშის დაცული იქნებოდა, ანუ საქართველოში კადიროვის რეჟიმი მაინც ეხა პოზიციები არ აქვს და ეხა ესე ხელსვერ ჩაავლებდნენ და გოგოს ეშინოდა რომ მას მოკლავდნენ აუცილებლად. ამასობაში კადიროვმა თავისივე საიმიგრაციო სამსახურის უფროსი, ანუ გოგოს მამა გადააყენა თანამდებობიდან, საერთოდაც მოიძულა. თან ის მოაყოლა ხო ფორმულირება, რომ მას არ აქვს მორალური უფლება, რომ მაშინ როდესაც მისი შვილი დასიძე იქ მუსლიმებს ხოცავენ და მუსლიმურ ტაძრებს აფეთქებენ. ხო, დიახ, აი ესე და შემდეგ ისე მოხდა რომ დედამისი დაბრუნდა ისევ საქართველოში და დაბრუნებიდან 4 დღეში ეს ბიჭი ჰამზათი საეჭო მდგომარეობაში. მე ვფიქრობ რომ იყო საეჭო მდგომარეობა მანქანაში აფეთქეს და შემდეგ ეს ზედა ცხოვრობდა თავშესაფარში, რომელსაც თავად თარხან ბათირაშვილი, ანუ ეს მისი დაჯგუფება, ეს არის ჯეიშალ მუხაჯირინ ალვანსარი, ანუ ესეთი დაჯგუფებაა სახელით, აშენებს თავშესაფრებს შაჰიდის ცოლებისთვის, ბავშვებისთვის და ისინი მან იქ ცხოვრობენ, როდესაც მათი მამები იმძიან თქვათ და ქმრები ომში, ან ისაც დაღუპული ყავს და მათ ინახავენ. ანუ ეს გოგოც ცხოვრობდა იქ დაახლოებით 3 თვე. არა, შვილი არ ყავს, იმიტომ რომ ახალი გათხოვილიც იყო პრინციპში. თვითონ თარხან ბათირაშვილს ყავს, მე მგონი, ერთი შვილი პირველი ცოლისგან, გოგონა, დიახ. და შემდგომ ის მოიყვანა თარხანმა ცოლად, რამეთ უკ ტრადიციაც არის რომ შაჰიდის ცოლს თუ მოიყვან ცოლად, ესეც შაჰი ანუ ესეც ხაჩი იყო. ხო, ეს მაინტერესებდა რა შუაში იყო. ანუ ამ რა არა მეორე გასწვი, ესე იგი იგულისხმება მეორე შაჰიდი თარი მოუკდა. ხო, ანუ კიდე მოუკდა ქმარი რა, ანუ შაჰიდი ნიშნავს უკვე ასე იგი. ხო, ანუ უკვე მეორედ მოუკდა ქმარი, რაც ძალიან სწრაფად გავრცელდა ევროპაში, ესეთ შიდა წრეებში, რომ თარხანი ცოცხალი აღარ იყო, თუმცა აი თუ შეატყობთ, აღარ ჩდებოდა, მისი ვიდეო მიმართვები უფრო იყო მოძველებული. შეთქვი რომ კავშირი არა აქვს ვაკითო და რამდენიმე ქართულმა ტელევიზიამ გააკეთა რეპორტაჟი იქ მამამისთან ინტერვიუ, რომ ის კაცის თითქოს ამბობდა დარეკა მომიკითხა მერე ლაპარაკი იყო რომ ის შუათან ძმაც წავიდა, ახლა იმისაც ნამდვილად ასაც შეგამოფრო იმას საერთოდ რა კავშირი. ერთი სადღაც წავიკითხე რომ შენთან შენ გეწერა თუ ვინმე სხვას, რომ როდესაც დარეკა და მამამისმა რომ დაუდასტურა რომ ისევ ქრისტიანია და მართლმადებელი, ამის მერე აღარ დაურეკავს. ანუ რა იმედი ქონდა რომ თქვა მამაც გადავიდოდა ისლამზე თუ ანუ აქ რა სიტუაცია. იცით რა არის, მე მამამის, ანუ ბატონ თემურს ვიცნობ კარგად, მიუხედავად იმისა, რომ ხა მე პირადად მის ეს ინტერვიუ არ ჩამიწერია, რაღაც ესეთი ურთიერთობები გვაქვს და ხშირად პირად საუბრებში, ხშირად არა, პირად საუბრებში მე მითხოვროთ ესეთი რამ, რომ იცით რა, აი ამ თარხანის გამო ძალიან ბევრი ჟურნალისტი დადიოდა მასთან, ძალიან ბევრი ქვეყნის, სხვათა შორის და ანუ ადამიანი ხა წარმოგიდგენთ გამწარებული მამა, იმიტომ რომ შვილი ყავს, ხა გამოაცხადეს იცით ხო, ერთ-ერთი საშიშ ტერორისტა და თუკი სადმე ესე იგი წაასწრებენ, ესე რომ ვთქვათ, უნდა მოეკლათ, ძალიან დარდობდა კიდეც და აი უბრალოდ არაფერი არ ქონდა არაზრუნ სამკაც სათქმელი, მაგრამ აი რაღაცა ხო უნდა ესე ეთქვა და აი ნუ ესე ამბობდე ხა. უბრალოდ აი რომ დავაკვირდა თქვენ როგორ წარმოგიდგენი ხა ზუიად, რომ თარხან ბათირაშვილს შეეძო დაერეკა სახლში, მაგთიფიქსის ტელეფონი აქვს, მაგთიფიქსის ტელეფონზე და მამამისს ჩააბარებდა ესე
ანგარიშთრო ეხლა მე ხვალ რაღაც რუსეთს უნდა დავარტყა ან ვიღაცა უნდა მოკრა ანუ ეს ხო როდესაც მთელი ესეთი ნახევარი მსოფლიო სპეცსამსახურები თქვა მის გამ ეძებდნენ ხო და მის გამოჭერაზე იყვნენ და ეხლა ეს ცოტა არარეალურია გარდა ამისა მამამისმა მე ერთხელ მითხრა რომ რადგან იცოდა რომ ის მასთან დადიოდნენ ჟურნალისტები ის ისედაც არიდებდა თავს მამამისთან კავშირს იმიტომ რომ იცით რომ მოლაპარაკება რო ანუ ხო ურთიერთობდა ჟურნალისტებთან აქედან გამომდინარე რა ვიცი ერთხელ მითხრა კიდევაც რომ სამი წელი საერთოდ ურთიერთობა არ მქონია თუმცა აი ის მე არ დამიწერე ეს მე მგონი კახეთის საინფორმაციო ცენტრს ქონდა ის რომ ლოცვასთან დაკავშირებით როცა დაურეკა მამას და კითხა ლოცულობ თუ არაო და მამამისმა რო უთხრა მამამის უთხოვს რომ კი აღდგომაზე ვაპირებ გასულ ასო ანუ აი მის მერე აღარ ყოფილა კავშირეს მეც მითხრა თუმცა მე ვფიქრობ რომ მისთვისაც თარხან ბათირაშვილს თვითონ რომელსაც ყოველთვის ხვასავლე მეთაურები რაღაცა შიდა კონფლიქტების გამო ყოველთვის აძახებდნენ იმას რომ ის იყო ქრისტიანი ეს ერთგვარად სტიგმა იყო მისთვის რა იმიტომ რომ აი რაც არ უნდა მომხდარიყო აი შენ ქრისტიანი ხარ რაღაცა ამიტომ ხა მე მგონი ხო ქრისტიანი ამ სხვებისგან არ გამოირჩეოდა განსაკუთრებული დაუნდობლობით და პირიქით რაღაცა ლოიალური იყო თან იმ ქურთების მიმართაც კიო არ ვიცი ხა მე უბრალოდ ვერ წარმომიდგენია ანუ ქრისტიანი კაცი ჰუმანური, ანუ მე ვერ წარმომიდგენია, იყო ისლამური სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული თავდაცვის მინისტრი, უკვე შემდგარი სახელმწიფოს ის ხო ივნისში გამოაცხადეს როგორც სახელმწიფო, ხო? ერაყის და სირიის ჩრდილოეთი და იყო ხო ასეთი ორგანიზაციის თუ ასეთი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი, რომელიც ისასტიკითაც ნობილი ზოგადად